Tbilisi's metros vagonebis ganakhlebistvis sakhmelpo biudzhetidan 475 milioni euro gamoiqopa. Tbilisi's meris ganxadebit proektis parglebshi gatvalitsinebulia 212 erteuli metros vagoni sheskidva, romelta etapobrebi mozodeba da arsebuli mozvelebuli matareblebis chanatsvleba. Shemdegi 15 tsris ganmavlobashi ganxortsildeba. Kakhakaladzis kmit 212 vagoni jamshi 45 matarebelia. Proektis mikhedvit 13 erteuli 4 vagoniani matarebeli saburtalos khazisvis ikneba ganqutnuli kholo 32 erteuli. Hut vagoniani matarebeli Ahmeteli Varketelis khazisvis gamoiqopa. Rogorc Kakhakaladzem ganmarta aghnishuli gadatsqotilebis saputzvelze uakhloes dgheebshi bazris kuleva gamotskhardeba. Amis shemdeg ki saertashoriso tenderi romelshits monatsileobis miqeba utskhour kompaniebs sheezlebat. Tbilisis meri ambobs rom tendershi rusuli kompaniebi ver miigeben monatsileobas, radgan qvela madgani sanktsirebulia. Ახალი ვაგონები ეს არის გადაუდებელი აუცილებლობა, საჭიროა, იმიტომ რომ დღეიდან 15 წლის განმავლობაში არსებულ ყველა შემადგენლობას გაზდის ექსპლუატაციის ვადა. Საბამისად, ვაგონები თუ არ გეყოლება, ხალხმა რითი უნდა იმგზავროს? Ამიტომ ეს არის გადაუდებელი აუცილებლობა და იწყება დღეიდან შესყიდვა, რომელიც პირდაპირ მიბმულია ვაგონების ექსპლუატაციის გამოსვლას და ახალი ვაგონების შემოყვანას. Ჩვენ რასაც უყურებთ გამოცდილებიდან გამომდინარე, ვარაუდობთ რომ უკვე 2025 წლიდან ალბათ შესაძლებელი იქნება ვაგონების მიღება. 15 წლის განმავლობაში ეტაპობრივად ეწურება ექსპლუატაციის ვადა ჩვენს მატარებლებს. 25 წელში ორი მატარებელიც რო შემოვიდეს, ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის. პირველ ეტაპზე საუბრობთ საბურთალოს ხაზის განახლებაზე, ეს არის 2-4 ვაგონიანი მატარებელი. ეს არის ჩვენი სურვილი. Bazilis Kulevis შედეგები დაგვანახებს საბოლოო სურას და იმის დამიხედვით კიდევ ერთხელ ჩამოყალიბდებით საბოლოო პირობებს. Tbilisi's meriam sakrebulos Tbilisi's 2024 წლის ბიუჯეტი წარუდგინა, რომლის მიხედვით ბიუჯეტი მომდევნო წელს 1.7 მილიონ ლარს მიაღწევს. Ეს თანხა 137 მილიონი ლარით უფრო ნაკლებია 2023 წლის ბიუჯეტზე, რადგანაც წელს მერია 1.830 მილიონ ლარს ხარჯავს. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ბიუჯეტის ეს პირველი ვერსია შესაძლოა მისი მოცულობა კიდევ დაკორექტირდეს. მომავალი წლის ბიუჯეტის პირველადი პროექტის მიხედვით Tbilisi's ბიუჯეტის შემოსავლების უდიდესი ნაწილი გადასახადებისაგან ფორმირდება, რას მომდევნო წელს 47 მილიონი ლარით იზრდება და 918 მილიონ ლარს მიაღწევს. Ამ გადასახადების გარდა დედაქალაქის მთავრობა მიიღებს 446 მილიონი ლარის ტრანსფერს საქართველოს ცენტრალური ხელისუფლებისგან. მერიის სხვა შემოსავლები იქნება 280 მილიონი ლარი, მათ შორის 70 მილიონი ლარი აზარტული თამაშების მოსაკრებელი იქნება, ხოლო 100 მილიონი ლარი სხვადასხვა საჯარიმო მოსაკრებისგან ამოღებული თანხა. რაც შეეხება ხარჯებს, 2024 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით თბილისის მთავრობას მომდევნო წელს 1.400 მილიონი ლარი ხარჯი ექნება, ეს რიცხვი მიმდინარე წლის მაჩვენებელთან შედარებით 71 მილიონით მეტია. ძირითადი ხარჯები ისეთ მიმართულებებზე ნაწილდება, როგორებიცაა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება 542 მილიონი ლარი, ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე 223 მილიონი ლარი დაიხარჯება, სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებზე კი 154 მილიონი ლარი მიიმართება. Tbilisi's meris ganxadebit Rustaveris gamziris reabilitatsia shesazlo aktsiebistvis kheli sheshlastan kavshirshi ar aris. Misi tkmit opozitsiis shesabamisi braldebebi usaputzloa. Rogorc Kakhakaladzem ganmarta Rustaveris gamziris reabilitatsia shenobis fasadebis ganakhlebit daiqeba, ra drosats gamziri gadaketili ar ikneba. Snobisvis Rustaveris gamziris reabilitatsia momdevno tsels daiqeba da 2 tseli gagrzeldeba. Ევროკავშირი საქართველოსთვის ახალი 85 მილიონი ევროს დაფინანსების პაკეტზეც მუშაობს. ამის შესახებ საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფმა ენერგეტიკის ევროკომისარმა კადრი სიმსონმა მედიის კითხვების პასუხად განაცხადა. მისი თქმით, ევროკავშირს საქართველოს ენერგეტიკის სფეროს განვითარებისთვის 126 მილიონი ევროს დაფინანსება აქვს გამოყოფილი. თანხის ძირითადი ნაწილი გადაცემის სისტემების გაუმჯობესებაზე მიიმართება. BMG-მ ეკონომიკის მინისტრი კი კითხა, როდის აღდგება ხუდონის ნენსკრესა და ნამოხვანის ჰესების მშენებლობა. ლევან დავითაშვილის განცხადებით, ევროპელ ინვესტორებთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. თითქმის ნახევარია ევროკავშირიდან წამოსული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ჩვენს ეკონომიკაში და ჩვენი ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ფაქტორი არის ზუსტად პირდაპირი უცხოური ინვესტიციები. ისე რომ ჩვენ მომავალშიც ველოდებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს. არ მინდა გავაჟღერო წინასწარ, ვიდრე ჩვენ გვექნება შეთანხმებები, მაგრამ ევროპის წამყვანი ენერგეტიკული კომპანიები ჭიდო დიალოგში არიან ჩვენთან, მნიშვნელოვანი მსხვილი ჰიდროპროექტების, ჰიდრო
energeticului proiectului scanforțele pe scutit. Eurocomisia s-a ucașat mușa obului gok sakartul ostui scancoțnelim nișnoloven sa investiții opacate. Este a chlobit miliard rvasi atas evroșii atgen sa idenec. Asus sa 6 milioni euro aris energeticul sectorze. Rați moițav sa energeticului kavși gabumulobis ca un jobesebas. Asa vedea gegmilia ahali orietas od stă samitlis 87 milioni euro sa ahali pacate. Romelic asa ve fokusirebului ikneba da kavși rebadobis ca un jobesebas tan. Levan Davitashvilis განცხადებით, ჩავიზღვის ელექტროკაბელი საქართველოს ევროკავშირისთვის სასარგებლო პროექტია. ვიცე-პრემიერის თქმით, პროექტი ევროპის ენერგოუსაფრთხოებას გაზრდის, საქართველოს კი შესაძლებლობას მისცემს მეტი ინვესტორი მოიზიდოს. Levan Davitashvilis არ დაუკონკრეტებია, როდის დაიწყება კაბელის მშენებლობა. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე კვირის წინ სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა, რომ ჩავიზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელზე კვლევის შედეგები სავარაუდოდ 2024 წლის პირველ ნახევარში გასაჯაროვდება. Roland Price ის თქმით, კვლევა დაადგენს პროექტი ეკონომიკურად მიმზიდველი არის თუ არა. Ეს არის ურთიერთ სასარგებლო, ურთიერთ ხელსაყრელი პროექტი და შესაბამისად აქ ვართ ჩვენ ძალიან მჭიდრო მოკავშირეები და პარტნიორები ამ პროექტის განხორციელების კუთხით. Ეს არის დამატებითი ენერგოუსაფრთხოება ევროპისთვის და რა თქმა უნდა ძალიან დიდი შესაძლებლობები საქართველოსთვის, ქართული ენერგოსისტემისთვის. Ეს არის ძალიან დიდი სტიმული ინვესტორებისთვის, რომ საქართველოს განახლებად ენერგიებში მოხდეს ინვესტირება, იმიტომ რომ საქართველოს ეძლევა საშუალება პირდაპირ დაუკავშირდეს მაღალი მსხვილველობითი უნარის უფრო პროგნოზირებად სამართლიან ევროპულ ენერგეტიკულ ბაზარს. Კანონპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსების მოდელის შეცვლის შესახებ მთლიანად ცვლის საზოგადოებრივი მაუწყებლის სტატუსს და ფაქტობრივად აუქმებს საზოგადოებრივ მაუწყებელს. საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლები პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართავენ. პარლამენტის მიერ პირველი მოსმენით მიღებული დაფინანსების მსგავსი წესი თანხვედრაში არ მოდის ევროპის არც ერთი საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსების მოდელთან და სამაგიეროდ სრულ წინააღმდეგობაში მოდის ზოგად საზოგადოებრივი მაუწყებლების დაფინანსების ზირეულ პრინციპთან. გამომდინარე იმ საფრთხიდან, რის წინაშე დგას საზოგადოებრივი მაუწყებელი, როგორც ინსტიტუცია, მაუწყებლის თანამშრომლები დაბეჯითებით გთხოვთ კანონის საბოლოოდ მიღებამდე შეგხვდეთ და მოისმინოთ ჩვენი მოსაზრებები. ნათქვამია განცხადებაში. პარლამენტში წარდგენილი პროექტი პირველი არხის დაფინანსება მომდევნო წლებში არ შეიძლება იყოს წინა წლის შესაბამის მოცულობაზე ნაკლები. მოქმედი ნორმით საზოგადოებრივი მაუწყებლობის დაფინანსების ოდენობა დამოკიდებულია ეკონომიკის ზრდაზე და არ შეიძლება იყოს დასაგეგმი წლის წინა წლისათვის განსაზღვრული მთლიანი შიდა პროდუქტის არანაკლებ 0.14%. Energetikis sektorshi dominanturi mdgomareobis borotat gamoqenebis sakmeze moqleba mkholod ert shemtkhovashi daiqo. Aseve am etapze mkholod erti shemtkhovaa, rodesas dempinguri fasebit operirebis sakitghze konkurentsiis saagentom bazarze moqleba chaatara. Amis shesakheb maregulirebleba konkurentsiisa da momkhmareblis uplebebis shesakheb gamartul konferentsiaze ganaskhades. Khonisebis parglebshi ganikhiles konkurentsiis samartlis momkhmarebelta uplebebis datsvis mekhanizmebisa da maregulirebeli uqebebis mier ganxortsielebuli aktivobebi. Konkurentsiis saagentos khamzvanelis ganskhadebit კონკურენციის შესახებ კანონის მიღების შემდეგ ვითარება გაუმჯობესებულია, თუმცა გამოწვევები კვლავ არსებობს. სააგენტო წლის ბოლომდე ფარმაცევტული და ონლაინ ბილეთების გაყიდვების სექტორებზე მოკლებას წარადგენს. Ჩვენი ჩართულობით, ჩვენი შესწავლის შედეგად ბაზარზე, როგორც ადგილობრივი ინდუსტრიამ განაცხადა, აღდგა ის სამართლიანი პირობები, რაც უზრუნველყოფს სამართლიან კონკურენციას. თემა ეხება ჩვენი ერთ-ერთი მეზობელი ქვეყნიდან ფილტრიანი სიგარეტების იმპორტს, რომელიც 40%-იან დემპინგური ზღვარით იყიდებოდა საქართველოში. ჩვენ მოუწყებამ განახორციელა შესწავლა და შესწავლის პროცესში იმპორტიორმა კომპანიამ უზრუნველყო საკითხის გამოსწორება ისე, რომ ადგილობრივი ინდუსტრიამ ჩათვალა, რომ ეს არის სამართლიანი ადგილობრივი ბაზრის უსტა. ამ ეტაპისთვის ჯერ მხოლოდ ერთი მომართვიანობა ჰქონდა და ერთი кейსი განვიხილეთ დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენებასთან დაკავშირებით. იყო დიდი ჰესის მიერ შედარებით მცირე ჰესისთვის წყლის მწოდებასთან დაკავშირებული დავა, სადაც კომისიის მიერ გაკეთებული დასკვნით არ გამოიკვეთა დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენება. ეს უფრო მეტად უკავშირდებოდა იმას, რომ დიდი ჰიდროსადგურის ტექნიკური ნაგებობა წყალსაშვი იყო გაუმართა მდგომარეობის, საიდან გამომდინარე კომისიამ დაავალა აღნიშნულ სადგურს ამ ტექნიკური პრობლემის მოგვარება და შესაბამისი ინვესტიციაც იქნა გათვალისწინებული.
Როგორც ცნობილია, მესამე პირის პასუხის მგებლობის სავალდებულო დაზღვევის განომ პროექტი პარლამენტმა საშემოდგომო სესიებზე უნდა განიხილოს, თუმცა 5 სექტემბრიდან დღემდე არც ერთ ხდომაზე ეს საკითხი არ დაყენებულა. BMG-სთან დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი დავით ონოფრიშვილი აღნიშნავს, რომ კანონ პროექტი პრაქტიკულად დასრულებულია. მისი თქმით, მხოლოდ მცირე ტექნიკური ნიუანსებია დარჩენილი, რომლებიც მთავრობის კომპეტენციაა და ზუსტად არ ფლობენ ინფორმაციას, თუ როდის წარადგენენ მას. შეგახსენებთ, ავტომფლობელთა მესამე პირის პასუხის მგებლობის კანონ პროექტი სადაზღვევო სექტორმა პარლამენტში ჯერ კიდევ 2018 წლის 31 დეკემბერს დაარეგისტრირა, თუმცა მისი განხილვა შეჩერდა და პროექტზე მუშაობა 2023 წლამდე არ განახლებულა. დოკუმენტის საბოლოო ვერსიის თანახმად, რომელიც მიმდინარე წლის სექტემბერში შეადგინეს, კანონის ამოქმედების შემდეგ ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელი ვალდებული იქნება სავალდებულო დაზღვევის პოლისი შეიძინოს და ყოველთვიური სადაზღვევო პრემია გადაიხადოს. მიმდინარე წლის ოქტომბერში ბათუმში 1247 საცხოვრებელი ბინა გაიყიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 26%-ით ნაკლები მაჩვენებელია. ბაზრი ზომა 20%-ით 55 მილიონ დოლარამდეა შეცირებული. ამის შესახებ კოლიერ ჯორჯიას მიერ რეკოვჯიზე გამოქვეყნებულ განახრებულ მიმოხილვაში აღნიშნული. მიმდინარე წლის ოქტომბერში ბათუმში ახალ პროექტებში ტრანზაქციების 26%-იანი კლება ფიქსირდება. ძველ პროექტებში კი 2022 წლის ოქტომბერთან შედარებით მაჩვენებელი 21%-ით შემცირდა. AD Containeris, Merck-სა და Costco-ს პარტნიორობით ახალი პროექტი იწყება. აზერბაიჯანული AD Containeri ცნობით საუბარია საქართველოს კერძოდ ფოთის პორტისა და აზერბაიჯანის გავლით ტვირთების ტრანზიტზე. Maersk-სა და AD Containeris პარტნიორობით მოხდება ტვირთის მიწოდება ესპანეთიდან ყაზახურ პორტ აქტაუში. Maersk-ის ფოთის პორტში უზრუნველყოფს თევზის საკვების კონტეინერების ჩამოტანას, რომელიც რკინიგზით მიეწოდება ბაქოს პორტს და შემდეგ გაეგზავნება გემით აქტაუში. რაც შეეხება Costco-სთან პარტნიორობას, ყაზახეთიდან კონტეინერები გაიგზავნება ფოთში, საიდანაც მეტალურგიული პროდუქციით დატვირთული კონტეინერების მიწოდება იტალიაში მოხდება. ორივე პროექტში სარკინიგზო ნაწილში, მათ შორის საქართველოს მონაკვეთზე, Maersk-სა და Costco-ს პარტნიორი აზერბაიჯანული AD Containeri იქნება. ფოთის პორტის საკონტეინერო ტვირთბრუნვები მკვეთრად გაიზარდა. APM ტერმინალს ფოთის მონაცემებით მიმდინარე წლის 10 თვეში 9,000,000 მეტი 20 ფუტიანი კონტეინერი გადამუშავდა, რაც 77%-ით მეტია 2022 წლის მაჩვენებელთან შედარებით. წელს ფოთის ნავსადგურმა 284 საკონტეინერო გემი მიიღო, მაშინ როდესაც გასული წლის ამავე პერიოდში 163 გემი იყო შემოსული. რაც შეეხება გადამუშავებულ ავტომობილებს, პორტი 79,000-ზე მეტ ავტომობილს მოემსახურა. ამ ტენდენციის პარალელურად საქართველოს უმსხვილეს პორტში გენერალური, ანუ ნაყარი ტვირთის მოცულობა შემცირებულია. 10 თვეში 282,886 ტონა ნაყარი ტვირთი გადამუშავდა, რაც წლიურად 51%-იანი კლებაა. APM ტერმინალსის ინფორმაციით, გაზრდილი მოთხოვნის ფონზე აქცენტი საკონტეინერო ტვირთების მომსახურებაზე კეთდება, რაც თანხვედრაშია მათი უსაფრთხოების პოლიტიკასთან. პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში საქართველოს დემოგრაფიულ საკითხთა განხილველი საბჭოს მორიგის ხდომა გაიმართა. შეხვედრაზე საბჭოს წევრებმა დემოგრაფიული ტენდენციები და საჭიროებები განიხილეს, რომლებიც დემოგრაფიული სიტუაციის გაუმჯობესების კუთხით არსებობს. როგორც ხდომაზე აღენიშნა, დაწყებულია კვლევა, რათა გამოვლინდეს გაუარესებული დემოგრაფიული ვითარების მიზეზები, მდგომარეობის გაუმჯობესების შესაძლებლობები და ის ბარიერები, რაც ხელს უშლის დემოგრაფიული პროცესების სტიმულირებას. საბჭოს წევრებმა განიხილეს აბორტის საგანგაშო სტატისტიკაც, ხაზი გაესვა მიმართულებით დამატებითი ღონისძებების დაგეგმის აუცილებლობას. რუსეთის მოქალაქეებს საქართველოში უვიზოდ შემოსვლის უფლება არ უნდა ჰქონდეთ, ასეთია საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგი. IRI-ის კვლევით ოქტომბერში გამოკითხული 1200 რესპონდენტიდან 73% მხარს არ უჭერს რუსეთის მოქალაქეების საქართველოში უვიზოდ შემოსვლას, მათ მიერ ბიზნესის დარეგისტრირებას და ქონების შეძენას. რაც შეეხება დემოგრაფიას, 18-დან 35 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში გამოკითხულთა მხოლოდ 8% ემხრობა რუსეთის მოქალაქეების უვიზო შემოსვლას საქართველოში, 3% კომპანიის დარეგისტრირებასა და ქონების შეძენას, 83% კი არცერთ. 26-დან 55 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში კი 70% ეწინააღმდეგება რუსეთის მოქალაქეების მიერ უვიზო მიმოსვლას, ბიზნესების დარეგისტრირებას და ქონების შეძენას. ამავე ფიქრობს 56 პლუს ასაკობრივ კატეგორიაში გამოკითხულთა 67%-ით. კვლევაში საქართველოს 18 წელზე უფროსი 1200 მუდმივი რეზიდენტი მონაწილეობდა. ცდომილების ზღვარი +-2.5% შეადგენს.
ახალგაზრდებში სპორტისა და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის მიზნით საქართველოს ბანკი არაერთ პროექტს ახორციელებს და მხარს უჭერს. Სწორედ ამ მიზნით ფინანსურმა ინსტიტუტმა სასკოლო ლიგასთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ინიციატივის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში სპორტის შვიდ სახეობაში მინი ფეხბურთში, კალათბურთში, თაგრაგბიში, ჭადრაკში, მაგიდის ჩოგბურთში, ფარიკაობაში, მშვილდოსნობაში ტურნირები ჩატარდება. რაც შესაძლებლობას მისცემს მოსწავლეებს გამოავლინონ საკუთარი პოტენციალი, აღმოაჩინონ ახალი უნარები და მიაღწიონ წარმატება სპორტში. Სასკოლო ლიგის შეხვედრები სხვადასხვა რეგიონში, აჭარაში, იმერეთში, კახეთში, ქვემო ქართლსა და თბილისში გაიმართება. Შედეგად მასში მონაწილეობას საქართველოს მასშტაბით 14000-ზე მეტი სკოლის მოსწავლე მიიღებს. Საქართველოს ბანკში ჩვენ ძალიან გვჯერა ახალგაზრდების შესაძლებლობების და ჩვენი აქტივობებით მაქსიმალურად ვცდილობთ მათ მხარი დაუჭიროთ, განსაკუთრებით მხარი დაუჭიროთ მათი ჯანსაღი ცხოვრების წესს. Სწორედ ამიტომ ძალიან გვიხარია სასკოლო ლიგასთან დაპარტნიორება და სწორედ ასეთი ძლიერი პარტნიორები გვეხმარება იმაში, რომ მაქსიმალურად ბევრი და საინტერესო პროექტი ვაკეთოთ. ჩვენ წელს პირველად 5-წლიანი განვითარების გეგმა შევიმუშავეთ, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს ამ პროექტში სისტემატურად მონაწილეების ჩართულობის და სპორტის სახეობების ზრდა და ჩვენ ჩავრთავთ ყოველწლიურად 100,000 მონაწილეს ამ სისტემაში, რომელიც საკმაოდ მაღალი დონის სპორტული ღონისძიების სისტემას წარმოადგენს. ამ პროცესში საქართველოს ბანკთან თანამშრომლობა ჩვენთვის ნამდვილად სასიხარულოა. საერთაშორისო განვითარების თანამშრომლობის სააგენტოს პროექტის გადავარჩინოთ ბუნება საქართველოს ფარგლებში. გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელს თბილისში ახალი ავტომატური სადგური დაემატა. 2023 წლის ბოლომდე გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელი 8 ავტომატური და 1 მობილური სადგურით გაფართოვდება. ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის თანამედროვე სადგურიდან მიღებული ინფორმაცია საშუალებას იძლევა დაიგეგმოს ახალი ღონისძიებები და პროექტები, რაც სამომავლოდ ხელს შეუწყობს ჰაერის ხარისხის კიდევ უფრო გაუმჯობესებას. გავხსენით კიდევ ერთი მონიტორინგის სულ თანამედროვე სადგური და წლის ბოლომდე სწორედ მათი მხარდაჭერით დამატებით ახალი 8 სადგური გვექნება ქვეყნის მასშტაბით. ეს პროექტი გრძელდება და მომავალ წლიდან უკვე ევროკავშირის მხარდაჭერით მთლიანად დაიფარება მთელი ასე ვთქვათ საქართველო. 27 ასეთი სადგური გვექნება ქვეყნის მასშტაბით, რომელიც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ კონდეს უტყვარი ინფორმაცია ატმოსფერული ჰაერის ხარისხზე, რომელიც რა თქმა უნდა ონლაინ მიეწოდება ჩვენს მოსახლეობას. გალტენ დაგარდის სოფლის მეურნეობის დარგის მიმოხილვის მიხედვით სოფლის მეურნეობაში შინა მეურნეობის წილი დიდია. სექტორში არსებული 2700 კომპანიიდან მხოლოდ 7 არის მსხვილი და 32 საშუალო ზომის, რაც სექტორის გამსხვილების პოტენციალზე მიუთითებს. ბიზნესის ზრდის პოტენციალი მაღალია ყველა ქვეყნის სექტორში, როგორც შინა მეურნეობის ჩანაცვლების, ასევე კომპანიების გამსხვილების და ახალი საწარმოების შექმნის ხარჯზე. აგროსექტორში შინა მეურნეობების მაღალი მაჩვენებლის უარყოფით მხარეებსა და დარგის განვითარებაში შინა მეურნეობების გამსხვილების კოოპერატივების შექმნის მნიშვნელობაზე გადაცემა რედაქტორში კომპანია აგრო 1959-ის მართულმა პარტნიორმა გელა ხანიშვილმა ისაუბრა. მას მაგალითად ამერიკასა და ევროკავშირში კოოპერატივების მიერ წარმოებული პროდუქტის მოცულობები მოჰყავს. თუ ამერიკის ან ევროკავშირის ქვეყნების საშუალო მაჩვენებელს ავიღებ, სოფლის მეურნეობის პროდუქციის 40%-ზე მეტი კერძო სექტორის ბიზნესი აწარმოებს. დანარჩენი 60% კოოპერატივების მიერაა წარმოებული და თვლის, რომ ქვეყანაში კოოპერატივების შექმნისთვის სახელმწიფოს კაცილებით მეტი ძალისხმევა სჭირდება. კომპანია არქის დამფუძნებლის ილია წულაიას თქმით, უძრავ ქონებაზე ფასები არ დაკორექტირდება. მიზეზებს შორის გაძვირებული მიწის ნაკვეთები, გაძვირებული სამშენებლო მასალა, მუშახელის ანაზღაურება და გამყარებული ლარია, რამაც საბოლოო ჯამში მშენებლობის თვითღირებულება 40%-ით გაზარდა. მოთხოვნა გაიზარდა როგორც 2022 წელს, ისე 2023-ში 2022-თან შედარებით. ობიექტური წინაპირობების გათვალისწინებით გაიზარდა ფასებით. გაძვირდა სამშენებლო მასალა, მუშახელი, გამყარდა ლარი, შესაბამისად უცხოურ ვალუტაში თვითღირებულება დაახლოებით 40%-ით გაძვირდა და ბუნებრივია ეს საბოლოო დაისახა ფასებში. ფასების ზრდას მოთხოვნა არ შეუნელებია. პირიქით გაიზარდა გამომდინარე იქიდან, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა როგორც 2022-ში, ისე 2021-ში. ახლაც მაღალია ინტერესი უძრავი ქონების მიმართ, რადგან საქართველოს არ მიუღწევია აღმოსავლეთ ევროპის დონისთვის ერთსულ მოსახლეზე გათვლილი უძრავი ქონების მაჩვენებლით. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ტენდენცია მომავალ წლებში შენარჩუნდება.
ჩვენი ბრენდისთვის ამ ეტაპზე ძალიან საინტერესოა ჩინეთის ბაზარი. ამის შესახებ ქალების ნარატივში მუზრადის დამფუძნებელმა ქეთევან ხერხეულიძემ განაცხადა. ბრენდი ამჟამად მოლაპარაკებებს აწარმოებს და მალე გახდება ცნობილი თრუდის გაემგზავრება ქართული ბრენდი ჩინეთში. ექსპორტზე ქართული ბრენდის გატანა საკმაოდ რთული პროცესია, რომელიც დაკავშირებულია დიდ შრომასთან. თუმცა თამამად შეიძლება ვთქვათ, რომ შრომა ყოველთვის ფასდება. ამას ქართველების განსაკუთრებული გემოვნებაც ემატება. პანდემიის დროს მუზრადი ექსპორტზე საჩვენებად უკვე გავიდა იაპონიაში და გერმანიაში. რაც შეეხება ჩინეთს, ყოველთვის სასურველი დიდი და მნიშვნელოვანი ბაზარია ბიზნესის თვალსაზრისით. ჩვენს ბრენდს ესთეტიურადაც ძალიან უხვდება ჩინეთის ბაზარი. ვცდილობთ ექსპორტი სტაბილური გახდეს. ამისთვის მთავარია არ გავჩერდეთ, აღნიშნა ქეთევან ხერხეულიძემ. 2023 წელს მუზრადს ვერცხლის სამაჯურების ახალი ხაზი სოფიანა დაემატა. მუზრადის ბრენდის ქვეშ ზოგადად იწარმოება თავსაბურავები, ქუდები, მაისურები და ბოლო ერთი წელია სამაჯურები, რომელთა ფასი 100 ლარიდან 1000 ლარამდე მერყეობს. საქართველოს ბანკი, როგორც ძლიერი კერძო ფინანსური ინსტიტუტი, ბიზნესის მხარდაჭერას აქტიურ რეჟიმში განაგრძობს. ამ მიზნით ბანკთან თანამშრომლობით იდეა დეველოპმენტი ახალ მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსის სამშენებლო პროექტს, იდეა პანორამას ბაკე საბურთალოს ტერიტორიაზე დანელიას ქუჩაზე ახორციელებს. იდეა პანორამას თანამედროვე კონცეფციის პროექტი მოიცავს 3 დამოუკიდებელ ბლოკს, რომელიც 3 ჰექტარზე აშენდება. საწყის ეტაპზე დაგეგმილია პირველი ბლოკის მშენებლობა, რომელიც 12.880 კვადრატულ მეტრზე 3 საოფისე, კომერციულ და 11 სართულიან საცხოვრებელ კომპლექსს გულისხმობს. კომპლექსის ტერიტორიაზე განთავსდება სკვერი, საბავშვო სათამაშო ზონებით, პადელის მოედნით, ღია და დახურული ავტოსადგომით და სხვა. პროექტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია საერთო სარეკრეაციო ზონები, მათ შორის სასეირნო ბილიკებისა და საერთო გამწონებულ ტერასის მოწყობა. მშენებლობა 2023 წელს დაიწყო და 2025 წლის შემოდგომაზე დასრულდება.